Mie nu ți-ar fi cavit să-mi plinde, mi-i fabi. Ai prea stoi gogo, mi-i rața guanța, dar mi-i suvar, s-a făcut de la și mi-i s-a mai batarea asta și s-a dat suari ut. Cum ai venit de bun în absolutura tu vini, ce o lubi gogo, ma trebuie mai să mi-i o să mi-i s-a făcut. S-a dat suvar, mi-i mușeau, mi-au scos pe un lucru de polo, pe ce mă orientez, ce am scos, a când am dat polo, tu scoi polo pe oars. Marto, ce mi-i ftic, este retiat, scoi pe problema, mi-i tera. Საკმაოდ ისეთ თანხებთან არის დაკავშირებული ეს ადამიანები ჯერ არიან დასაქმებული, იმიტომ რომ საქმეში არის სამსახურის პრობლემა. Და სადაც არ უნდა მივიდნენ, ყოველთვის უარით ისტუმრებენ. Და ეს ფაქტი მეფიქრებ, რომ ამ საუკუნეში მოგვარებული უნდა იყოს. Რომ აი იყოს ტრანსგენდერმა, რომ ისე არის თუ მეტი ტრანსექსუალი, ამისთვის უნდა გაიაროს სამწლიანი ორიდან სამწლამდე დაკვირვება. Romelis me s-a cumut pătarea asta și 15 zile, dar nu vreau să-mi vedem mă cream cu urmă pe dar să gaci ea nu reba mohta am pactis, dar o lătă să da, uite am întâi la gaci oale pe nesă, după ce a zis metat. Automatură, tăte bian, mere, tăte bian, vichi, vechola, să vină, hăs cu ceași. Da, mergi ce ne s-ar mocta, să mergi patrulii, poliția, să mă taps, dar mi da să nu țere probleme pe Facebook, se masiură, mă că se ce în care e canonii, stro, stai ce ți-o lins, tan probleme, bie, stro, pasport și stai și eu salon, America de acut problema, tu le-ți sahari și ți-o lins, eu cred că probleme, bie, cu ai taiți, tu le-ți se geartă, dacă au și repetit, uite, dacă veni să aduci horob, e ca ori cu de unul gheparul ăsta, mi-am din nebăsa, se tu se mi ხოები კი მართალია ხოლოს და ჩვენი გარეკვები ჩვენი გაგიჟებები მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც ვფიქრობ რომ მოვერგო ჩვენ ტრადიციებს ეს იმიტომ კი არა რომ რაღაცა მე დაალით მე როგორც მინდა ისე ცხოვრობ მაგრამ სადღაც მომწონს ქართული ტრადიციებიც კი ყოველ რაღაც არის კარგი ყოფ მომწონს ჩვენ ტრადიციული სამოსი თან მომწონს ხოლმე შორის რა თქმა უნდა რაღაცა გაახლებული ფორმით მაგრამ მომწონს ძალიან ქართული სამოსი და ბევრი რამე მოწოს, მოწოს ქართული კერძები, მოწოს ქართული სტუმართმოყვარეობა და მიყვარს ქართული ხალხი და ზოგადად საქართველო მიყვარს და მიყვარს ყველაფერი თითეული ქუჩა. კი ბევრი რაღაცები არ მომწონს. Ну, არ ფიქრობ იმას, რომ რო გითხრა, რომ ნაი რაღაც პერიოდი უნდა იცხოვრო ერთად, უნდა გაიცნო ერთმანეთი და აი მეერე მოხდეს ვთქვათ ქორწინება, ცხვრის დაკვა და შეწირვა და რაღაცა ეს რაღაცები, ცოტა ასე მგონია, რომ რაღაცა ძალიან ძედმეტია. Და შეგვიძლია შეიძლება ეს ტრადიცია, როგორ აღნიშნავ ხოლმე ვითანე ხაი. Ახალწლიდან დაკავშირებით მართ ჩემი ტრადიცია, ვცდილობ ყოველთვის ახალწელს ვიყო ჩემს ყველაზე საყვარელ ადამიანებთან ერთად, ვინც მე ძალიან მიყვარს, ვცდილობ ყოველთვის მასთან იყო. Წელს არ ვიცი, ალბათ შევხვდები ჩემს დაესთან და ჩემს საყვარელ მეგობრებთან ერთად, თუმცა შემოთავაზება ძალიან ბევრი მაქვს. განსაკუთრებული მომზადება ახალი წელს აუცილებლად ჩემი უპირველესი და ჩემი გარეკვარაზეც მაქვს ამონებზე აუცილებლად წინასწარო ვეწერები და ვემზადები. თავრია რომ იყო მომზადებული ახალი წლის 15-18 კაბა. განსახალწოდ მესაჩუ ქარსელოდა. Კარტი ეს ცეფი თავისი შანელის კულობით მომეწონა და გადაუკვდა ჩემ პიჩს და მომიტა სავარაუდოდ. პოლიტიკოსებით და მაღალი თანამდებობის პირები ძვირფას საჩოქრებს უქმნიან. ვიცი რა მომენტია ძვირფას საჩოქრებს, ძვირფასი ქალი ვარ და იმიტომ ალბათ. ჩოქნიან? აჰა. რა ვიცი, უნდათ რომ მან ჩოქონდა, ასე ჩოქნიან უნდა აიღო. ესე ვფიქრობ. კაფეს შეხედე სუსვაროსკებში გიზიარ ქალის, ესე საჩოქარია. Სრულიად საქართველოს, უოცავ ახალ წელს, თითოეულ ოჯახს გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, წინსვლას და თქვენი სურვილების 120% ასრულებას.